მასშტაბით ხანძრებს ამ წუთებში ორი ვერტფრენი და 70-ზე მეტი სახანძრო სამაშველო ტექნიკა აქრობს. 700-ზე მეტი მეხანძრე მაშველი ებრძვის საქართველოს მასშტაბით. Ați უკვე 8 დარჩენილ კერას, როდესაც ჩვენ ვიწყებდით საუბარს, ბოლო ინფორმაციით მაშინ 11 ლოკაციაზე არსებობდა აქტიური კერა ხანძრისა. Რა ხდება, რას უკავშირდება ბოლო პერიოდში საქართველოში გახშირებული ხანძრები, მით უმეტეს ბოლო 48 საათის განმავლობაში, ანუ ბოლო 2 დღის განმავლობაში თითქმის საქართველოს მასშტაბით რეგიონი არ დარჩა, სადაც ტყის ხანძარს არ ეფეთქა და გარკვეული ტერიტორია არ მოეცვა. ამირან სალუქვაძე, ანალიტიკოსი, უნდა შემოგვიერთდეს. მოგესალმებით, ბატონო ამირან, მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. თქვენც გამოეხმაურებთ ამ სტიქიას თქვენი სოციალური, ასე ვთქვათ, Facebook გვერდის საშუალებით და დასვით შეკითხვა, რომ რას შეიძლება უკავშირდებოდეს ბოლო პერიოდში და მართლაც ძალიან საეჭო დამთხოვა, როგორ შეიძლება საქართველოს მასშტაბით ერთდროულად 11 რეგიონში იფეთქოს საკმაოდ მასშტაბურმა ძლიერმა ხანძარმა ერთმანეთისგან დამოუკიდებლად ტერიტორიაზე, რომელიც არ არის დასახლებულ პუნქტებთან ახლოს, იმ პირობებში, როდესაც არის მინუსი, ასე ვთქვათ, მინუს ნიშნულს ქვემოთ საქართველოში ტემპერატურა და ბუნებრივი პირობების გამო არ შეიძლება გაჩნდეს ეს ხანძრები. რას უკავშირებთ თქვენ აი ამ ბოლო პერიოდში ასეთ მასშტაბურ სტიქიებს? მოგესალმებით, დიდი მადლობა მოწვევისთვის. პირველ რიგში მინდა საქართველოს და თქვენს კოლექტივს მოგილოცნოთ ამდენი შობის ცხინვალი დღესასწაული საუკეთესო სურვილებით. გილოცავთ, თქვენც გილოცავთ, ბატონ ამირან. ახლა რა ეხება თქვენს კითხვას და მესალავს, იქეთ ჩვენს პოტან და კითხვა, რომელიც რუსეთის კონკურენტს დავსვი, გარკვეული ეჭვებიდან გამომდინარე იყო და ალბათ კომენტარებსაც აქცევთ ყურადღება სოციალურ ქსელში და მათ შორის შემს პოსტებზე, რომ ფაქტიურად 100%-ით ყველა პიცკი კომენტარი დაწერა, ყველა გამოთქვამს ეჭვს დივერსიასთან დაკავშირებით. და რატომ დაიბადა ეს კითხვა და მოსახლეობაშიც რატომ არის იგივე განცდა? ნუ პირველ რიგში ერთდროულად ამდენი კერის გაჩენის გამო გავს მე ვერ ვიხსენებ ზაფხულის პერიოდში, როცა ძალიან მაღალი ტემპერატურა იყო. ჩვენ გვახსოვს ამ ბოლო წლების განმავლობაში უამრავი შემთხვევა შეგვიძლია გავიხსენოთ. ყველაზე მძიმე იყო, რა თქმა უნდა, ბორჯომის ტყის ხანძარი და პარალელურად მაშინაც გაჩნდა რამდენიმე კერა საქართველოს სხვადასხვა რეგიონებში, მაგრამ გვახსოვს, რომ მაშინ იყო ძალიან მაღალი ტემპერატურა და ფაქტიურად ამას უკავშირდებოდა ხანძრის გაჩენა, თუმცა არ არის გამორიცხული, მაშინაც ყოფილიყო ადამიანური ფაქტორი და უდევრობა, როგორც ამჟამად განაცხადა შინაგან საქმეთა სამინისტრო. მაგრამ კიდევ ერთხელ ვამბობ, რომ აი ზაფხულის პერიოდში ეს გასაგებია. ინტერნეტს გადავხედე, გადავათვალიერე, იმის მიუხედავად, რომ წლების განმავლობაში ჩვენ გვიწევს, რა თქმა უნდა, მსგავსი სიახლეების მონიტორინგი მთელ მსოფლიოში და განსაკუთრებით სამეზობლოში, განსაკუთრებით მაშინ, როცა ჩვენთანაც ხდებოდა იგივე ზაფხულის პერიოდში ხანძრები. Ну, ვიცით რამდენიმე რეგიონი, სადაც ხშირად ხდება ხანძარი, მაგალითად ამერიკის შეერთებულ შტატებში, რუსეთში, ძალიან ძიმე იყო ავსტრალიაში შარშა მგონი, სწორად მახსოვს, და ასე შემდეგ, ამაზონის ტყე მგონი ვახსენე. მაგრამ აი ერთდროულად 100-ზე მეტი კერა რომ გაჩნდეს ერთი ქვეყნის მასშტაბით ერთ დღეღამეში, ну მე ვერ ვიხსენებ, შეიძლება უბრალოდ მე არ მახსოვს, მაგრამ თუ ყოველ შემთხვევაში მსგავს ფაქტებს ქონია სადმე ადგილი, ალბათ უფრო კლიმატური პირობების გამო ზაფხულობით და იშვიათი იქნება ალბათ ასეთი შემთხვევა. ბატონ ამირან, კიდევ ერთხელ ვამბობ, აქ საუბარი არ არის მასშტაბებზე, ის ქვეყნები, რომლებიც მე ჩამოვთვალე, გაუშვათ იგივე რუსეთში წელს ვინ არის და სერიოზული ხანძრები
ამერიკის შეერთებულ შტატებში ათასობით ჰექტარი იწვება და უზარმაზარი ტყის მასივები ნადგურდება, მაგრამ აი რუსეთის მასშტაბით მე მაგალითად ერთ დღეში 100 და 200 კერაკა გაჩენილი ხო? ვიცი, თქვენ რატო ვასახელებთ რუსეთს? იცი, დიდი ტერიტორია, ხო, დაახლოებით 1/8 არის მთელი მსოფლიოს. და საქართველოში ასე პატარა ქვეყანაში ზამთარში, იანვარში ასზე მეტი კერის გაჩენა 136 ციფრი დაფიქსირდა დღეს. ეს რა თქმა უნდა ძალიან დიდ ეჭვებს ბადებს. ბატონო ამირან, კონკრეტულად რა ეჭვებს, რომ ხელოვნურად ვიღაცამ საქართველოში რამდენიმე ხანძრის კერა გააჩინა? რატომ, რისთვის და ვინ შეიძლება იდგეს ამ ყველაფრის უკან? მე არ ვიცი მაგაზე, გამოძიება რთულია ასეთი. ძალიან რთულია, ფაქტობრივად შეუძლებელია. ჩვენ გვინახავს არაერთი გამოძიება დაწყებული ხანძართან დაკავშირებით, არათუ ტყის ხანძრებთან დაკავშირებით, არამედ კონკრეტული შენობა ნაგებობის დაწვასთან დაკავშირებით დაწყებული გამოძიება, რომელსაც შედეგი არ მოუტანია, იმიტომ რომ ფაქტობრივად შეუძლებელია. არ გვყავს ჩვენ სპეციალიზირებული გამომძიებლები, რომლებსაც შეუძლიათ ხანძრის გაჩენის მიზეზების დადგენა. რა თქმა უნდა, და ისედაც რთულია მთელი ქვეყნის მასშტაბით მსგავსი ტერიტორიების კონტროლი, თუმცა მაგაზეც ალბათ მოგვიწევს ფიქრი, უნდა გავითვალისწინოთ, ჩვენ გადმოვიღოთ სოფლიო გამოცდილება, როგორ ხდება ამ ტყის მასივების კონტროლი, შესაძლოა ჩავერთოთ და თანამგზავრის მონაცემები გამოვიყენოთ და ასე შემდეგ. არ ვიცი, ეს ყველაფერი ყველაფერი საფიქრალია, იქედან გამომდინარე, რომ ჩვენ არ გვაქვს ასე დასაკარგი ტყის მასივები. ამ დღეებში და დღესაც ფაქტიურად დავინტერესდით უბრალოდ, თუმცა ადრეც მაქვს წაკითხული, ერთ ადამიანს იმისათვის, რომ ის უნდკოს ესაჭიროება ორი დიდი ხე, ანუ 4 მილიონი ადამიანი ვართ და წარმოიდგინეთ, რამხელა ტყის მასივი გვესაჭიროება იმისათვის, რომ ჩვენს ქვეყანაში ნორმალური ჟანგბადი იყოს. და გარდა იმისა, რომ ამ 30 წლის განმავლობაში უმოწყალოდ ვანიავით, პლუს კიდევ ამას დემატება ხანძრები. ერთია, როცა ეს ბუნებრივად ხდება კლიმატური პირობებიდან გამომდინარე, ახლა ზამთარში ასეთი მასშტაბის ხანძარი. თქვენ აი მე ახლა ბორჯომის ტყის ხანძრის რომ გავიხსენებ, მაშინაც კი ასეთი მასშტაბის ესეი ჩართულობა ჩვენი სამაშველო სამსახურების არ მახსოვს 700-ზე მეტი, მე ხომ ახლა მაშინ ალბათ იყო, მაგრამ იშვიათობა არის. კი ბატონო, თავად სპეციალისტებსაც მოსმენდი ბატონო ამირან, სხვათა შორის დღეს და სპეციალისტებიც კი ძირითადად გარემოს დამცველები ვერ იხსენებენ, რომ აი ბოლო წლებამდე საქართველოში ასეთი სიხშირით, ასეთი მასშტაბური ტყის ხანძრები ქონოდა. კი, ახლა მეც მაგიტომ დავწერეთ, ახლა დღეს რა თქმა უნდა მიწევდა დისკუსიებში შესვლა სოციალური ქსელით და ყოველთვის ვამბობ, რომ მე არ ვარ ამ სფეროს სპეციალისტი, ანალიტიკოს აქვს რამიტომ ეძახიან ალბათ, რომ ანალიზის უნარი გვაქვს. ეს პირველ რიგში გულისხმობს ინფორმაციების მოძიებას, მასთან მუშაობის უნარს და ასე შემდეგ. ახლა ამას არ ჩნდება ბევრი რაღაც განსაკუთრებული უნარები, მაგრამ სპეციალისტები, ვისაც თქვენ შეეკითხეთ, ისინი კონკრეტულად სპეციალურად ამ მიმართულებაზე მუშაობენ და მათ ამ გაცილებით მეტი ინფორმაცია ვიწრო სპეციალობით. აი მათი ეს ეჭვები გაცილებით ღირებულია, ვიდრე ჩემი და უშუალოდ სხვა მოქალაქეების. და როცა ეს ადამიანები ასეთ კითხვას სვამენ, რა თქმა უნდა, თუმცა გამოითქვა ვერსიები იმასთან დაკავშირებითაც, ბატონო ამირან, გამოითქვა ვერსიები იმასთან დაკავშირებითაც, რომ შესაძლებელია ეს არის დაუდევრობით გაჩენილი ხანძარი. ახლა პიკნიკზე ამ პირობებში არავინ წავა, მაგრამ შესაძლებელია მონადირეები, ასე ვთქვათ, გასროლით შესაძლებელია მათ გააჩინონ გაუფრთხილებლად ხანძრის კერა. გამოითქვა მოსაზრება, რომ ეს ყველაფერი შესაძლებელია უკავშირდებოდეს სოფლად სწორედ ასე ვთქვათ წინა საგაზაფხულო სამუშაოებს, თუმცა ვფიქრობ, რომ ამისთვისაც ჯერ ძალიან ნაადრევია. ადრეა ძიათ, ეხლა ახალი წლის დღეებში შობის წინ, ეხლა
მიცათ მოქმედი არ ვარ მაგ სპეციალისტი, მაგრამ ცოტა ცოტა უფრო გვიანიცება ჩემი აზრით სამუშაოები. და ამას გარდა რაც ეხება პიროტექნიკის გამოყენებას, ნუ ჩვენ ნახეთ ადგილები ახლა დღეს ტელევიზიით, რასაც ვადევნებდი თვალს, მიუვალ ადგილებშია და ახლა რა მანძილიდან უნდა ისროლონ ეს პიროტექნიკა ისეთ მთიან ადგილებში, როგორ უნდა მოახვედრონ, სადაც შოლფრენის გარდა სხვა ვერ უდგება ვერც ტექნიკა და ვერც ადამიანები, ხო წარმოიდგინე. და კიდევ ერთხელ ვამბობ, ბეჭოს ბაძებს ერთი-ორი დღის განმავლობაში ამდენი რაოდენობის კერების გაჩენა. ეს არის. და რა თქმა უნდა, კლიმატური პირობები. ახლა ფაქტია, რომ გამოცხადდა მიზეზი. ეს არის დაუდევრობა, ანუ ადამიანური მიზეზი. ახლა ეს სპეციალურად მოხდა თუ ვინმე მავნებელმა შიგნიდან ან გარედან გააკეთა, გარედანაც ხომ არ გამორიცხულა. ამიტომ ამაზე უნდა იმუშაოს სამართალ დამცავმა სტრუქტურებმა. ახლა კიდევ ერთხელ აფიქსირებ, რომ საკმაოდ რთული იქნება ამის გამოძიება ერთადერთი ხანძრის ჩაქრობის შემდეგ კერებზე. შეიძლება იქ უკვე სპეციალისტები ჩაატარებენ საექსპერტო კოლევებს და დაადგენენ გაჩენის ადგილს და შესაძლო მიზეზებს, მაგრამ აი ვინ გააჩინა, ნახოთ. მე მინდა უბრალოდ თქვენი ეთერი გამომხელნო და თქვა, რომ რაღაც ასეთი ფაქტი დაფიქსირდა სხვადასხვა ქვეყნებში, ქონია განზრახ მავნებლობას ადგილი, ამას დივერსიას არ დავარქმევთ, თვითონ მასშტაბები კი არის დივერსიასთან შესაბამისად, მაგრამ არიან ადამიანები, რომლებიც უბრალოდ მავნებლობენ და მომხდარა ისე, რომ სრულიად შეფრთხილდნენ, თავადაც რომ არ ელოდნენ რაღაც ფაქტების მეშვეობით, ანუ მტკიცებულებების მეშვეობით გასულან აი ამ მავნებლობის ჩამდენებზე და სათანადო ანუ იქნებ გამოვიყენო სხვა ქვეყნების გამოცდილება სპეციალისტების სახარებით და გამომდინარე. ამიტომ თუ ამას ვინმე აკეთებს, ძალიანას თუ გათავხედებიან, რადგან ერთხელაც გაებებიან მახეში და შემდეგ ნახავენ, როგორი არის საზოგადოების დამოკიდებულება ამ ადამიანების მიმართ. ამიტომ ურჩევდი, თუ ვინმე ამას აკეთებს განზრახ, ნუ გათავხედდები. მადლობა ბატონო ამირან, მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. კიდევ ერთხელ გილოცავთ შობას. ამირან სალუქვაძე ანალიტიკოსი იყო ჩვენი გადაცემის სტუმარი.